ინციდენტების პროვინციისა და მეცერეაგირების სამუშაო ჯგუფის შეხვედრა გალში გასულ კვირას გაიმართა. ეს 2011 წლის ბოლო შეხვედრა იყო და მასზე მიმდინარე წლის შედეგები შეაჯამეს. წლის განმავლობაში მხარეებს შორის 10 სამუშაო შეხვედრა გაიმართა. ყოველ შეხვედრაზე ქართული მხარე ოკუპირებულ რეგიონში გადაადგილების თავისუფლებას, კრიმინალურ ვითარებას, დაკავებული ქართველების გათავისუფლებასა და ადამიანის უფლებების დარღვევის ფაქტებს განიხილავდა. Мухлет арсебული ვითარება ადმინისტრაციული საზღვრის გასწვრივ დადებით ის არის რომ ამ ბოლთოს განმავლობაში ამ სერიოზული ინციდენტი არ მომხდარა. წლის ბოლო შეხვედრის შემდეგ შოთა უტიაშვილი აცხადებს რომ ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში ინციდენტების რაოდენობა მიკლო, თუმცა თავისუფალი გადაადგილება განის მოსახლეობისთვის მაინც პრობლემად რჩება. ეს იყო ბოლო შეხვედრა რამდენიმე წელს საბედნიეროდ ინციდენტების რაოდენობა შემცირდა. საბჭო რომელიც ემუშავა ადგილ მოსახლეობას ერთხელ ცივია ვიდრე ადრე. ჩვენ დავახსოვროთ მოსახლეობის რომელიც დიდი ხანი არ არის დისტრიქტში, მაგალითად დაკავებული საკითხი რომელიც დაკავებული რაიონ 5-6 წელია. გარკვეული საკითხებში არსებული სიტუაცია. ინფორმაციის ზოგადად 7 კაცი სიტუაციის დასტაბილურებაზე ინფორმაციას ქართველი ექსპერტები ადასტურებენ. კონფლიქტოლოგი პაატა ზაქარიაშვილი მიიჩნევს, რომ ვითარების შედარებით გაუმჯობესება გარკვეულწილად ჟენევის ფორმატში გამართული მოლაპარაკებების შედეგადაც შეიძლება ჩაითვალოს. მართლაც შედარებით ძალს იყო წნარი 7, არ იყო სერიოზული ექსცესები, დაძაბულობა, რაღაც ან ადამიანების გაუჩინარება, ან კოლობები და შემდეგ, ანუ აშკარად გამოჩეოდა თავისი სიმშვიდეს სიტყვაზე, ასე მგონია, რომ ფრთოში შეიძლება დავით აღუთიაში უცხო, იქ არის სიტყვა და სიმშვიდე, როგორც გარის მიმართულებით, ის ახალგაზრდა მიმართულებით, შეხოდები რო არ იყოს უპროსტელი იქნებოდა რეაგირება იმ ინციდენტებზე, რაც ხდება ხოლმე ზოგჯერ ამ მიმართულებით. ოდნავგანსხვავებული შეფასებები კეთდება აფხაზეთის ლეგიტიმურ ხელისუფლებაში. უწყებაში ამ ფაქტს რუსეთის მორიგ სტრატეგიად აფასებენ. ამბობენ, რომ მოჩვენებითი 7 წელიწადის მიღმა რუსეთის ხელისუფლების ახალი გეგმები იმალება. თუმცა ხუნტხრივი შეხვედრების უდაო ფაქტორზეც საუბრობენ. ეს არის მოჩვენებითი სიმშვიდე, რომლის დროსაც თითქოს და არ ხდება დაყაჭაღებები, თითქოს და ადგილობრივი მოსახლეობის აწიოკება არ ხდება ისეთნაირად, როგორც ხდებოდა წინა წლებში, მაგრამ მაინც ხდება. და ჩვენ ვართ მემკვიდრეები იმ სიტუაციისა, როდესაც 250,000 ადამიანის პირადი ქონება არის ხელყოფილი, მისი უფლებები არის დარღვეული და ეს უფლებები და მათი უფლებები არავის არ აღუდგენია, მათი სამართლიანობა არავის არ აღუდგენია ფაზეთში, კანონიერებაზე, რამე სამართლიანობაზე და საერთაშორისო სამართლაზე ლაპარაკით ცოტა ზედმეტია, თუმცა ერთგვარი სიტუაცია, ესეთი დამშვიდობის და შვიდი სიტუაციის მდგომარეობა გვაქვს. აგვისტოს ომის შემდეგ შექმნილი სამუშაო ჯგუფები, რომელთა მიზანი ინციდენტების პრევენცია და მათზე რეაგირება, შეხვედრებს მომავალი წლიდან განაახლებენ. მომდევნო შეხვედრა 31 იანვარსაა დაგეგმილი.